1918 წლის თებერვალში საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელი კრების პირველი არჩევნები ჩატარდა. საბჭოთა კავშირის დროს 70 წელი დაუფიქრებლად და მორჩილად. ყველა ერთად დაერთხმად, რა თქმა უნდა მცირე გამონაკლისის გარდა, აკეთებდა იმას, რასაც პარტია ამბობდა. 1990 წლის 28 ოქტომბერს საქართველოს დამფუძნებელი კრების არჩევიდან 70 წლის შემდეგ პირველად გახდა შესაძლებელი დემოკრატიული, მრავალპარტიული არჩევნების ჩატარება. არჩევნების შედეგად ხელისუფლებაში მოვიდა მრგვალი მაგი და თავისუფალი საქართველო. ბატონი ზვიად განსაფურდია. 2,565,362. 1991 წლის 26 მაის პირველი საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა. დამოუკიდებელი საქართველოს პირველი პრეზიდენტი ზვიად განსახურდია გახდა. არჩევნებში მონაწილეობა ამორჩეველთა საერთო რაოდენობის 83%-მა მიიღო. უფლებები. მერტი იყოს ჩემი შემწე, ყოველივე ამაში. ათასრაოთმოცდათორმეტი წლის 11 ოქტომბერს ყველაზე მრავალპარტიული პარლამენტი დამტკიცდა. არჩევნებში 36 პოლიტიკური პარტია და საარჩევნო ბლოკი მონაწილეობდა. ბარიერი კი 24 პარტიამ გადალახა. ამჯერად არჩევნებში მონაწილეობა 74.2%-მა მიიღო. ათასრაოთმოცდათხუთმეტი წლის 5 ნოემბერს საქართველოში როგორც საპარლამენტო, ისე საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა. არჩევნები ჩატარებულად ჩაითვლებოდა, თუ მასში მონაწილეობას ამორჩეველთა საერთო რაოდენობის უმრავლესობა მიიღებდა. არჩეულად ჩაითვლებოდა ის საპრეზიდენტო კანდიდატი, რომელიც მონაწილეთა 50%-ზე მეტ მხარდაჭერას მოიპოვებდა. არჩევნებში მონაწილეობა 79%-მა მიიღო, საქართველოს მეორე პრეზიდენტი ედუარდ შევარდნაძე გახდა. ომ დავითავ საქართველოს კონსტიტუციას. ათასრაოთმოცდათცხრამეტი წლის 31 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა. საქართველოს პარლამენტის 1999 წლის 7 და 14 ნოემბერს ჩატარებული არჩევნების მეორე ტურისა და ხელახალი ხმის მიცემის შედეგად პარლამენტში 22 დეპუტატი შევიდა. ამ წელს არჩევნებზე მოსახლეობის 77.9% მოვიდა. 2000 წლის 9 აპრილის საპრეზიდენტო არჩევნებში საქართველოს პრეზიდენტი მეორედ გახდა ედუარდ შევარდნაძე. არჩევნებში მონაწილეობა ამორჩეველთა საერთო რაოდენობის 76%-მა მიიღო. სამი წლის 2 ნოემბრის საპარლამენტო არჩევნების შედეგების გაუქმების შემდეგ 2004 წლის 4 იანვარს რიგარეშე საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა და საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი გახდა. ამ წელს არჩევნებზე მოსახლეობის 88% მონაწილეობდა. 2004 წლის 28 მარტს ხელახალი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა. არჩევნებში ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 64% მონაწილეობდა. 2008 წლის 5 იანვრის რიგარეშე საპრეზიდენტო არჩევნებში ისევ მიხეილ სააკაშვილმა გაიმარჯვა და მეორედ გახდა საქართველოს მესამე პრეზიდენტი. არჩევნებში მოსახლეობის 56%-მა მიიღო მონაწილეობა. ჩემი ხალხისა და მამულის აღორძინებისა და ძლევამოსილებისას. 2008 წლის 21 მაისის საპარლამენტო არჩევნებში ამორჩეველთა საერთო რაოდენობის 53.4% მივიდა. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა მიიღო საერთო ამორჩევლების 59%-მა. 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში გიორგი მარგველაშვილი საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი გახდა. ამჯერად მონაწილეობა სულ 46%-მა მიიღო. 디사 და ერის წინაშე ვაცხად.
რომ დავიცა საქართველოს კონსტიტუციას. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე პირველ ტურში ხმამის წარმომრჩეველთა 51%-მა 6-მა მეათედმა პროცენტმა. მეორე ტურში კი სულ 37.5 მეათედი მონაწილეობდა. საპარლამენტო არჩევნებში საკონსტიტუციო უმრავლესობა ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ მოიპოვა.